საქართველოს პრეზიდენტმა მიხეილ სააკაშვილმა ახალგაზრდული პარლამენტის წევრებთან შეხვედრაზე ქვეყანაში მიმდინარე მოვლენებზე ისაუბრა. სააკაშვილის თქმით, მისი გაპრეზიდენტების შემდეგ ბიუჯეტი 8 მილიარდამდე გაიზარდა. პრეზიდენტმა აღნიშნა, რომ ბიუჯეტში ფული გადასახადების აკრეფი და კორუფციის შემცირების შემდეგ შევიდა. სააკაშვილმა დღესვე ახალ მთავრობას საარჩევნო დაპირებების შესრულებისაკენ მოუწოდა და ბოლო დროს ყოფილი მაღალჩინოსნების დაკავების ფაქტებზე შეშფოთება გამოთქვა. Da, mi-a gătit ca parlamentul. Mero, președinte, gauhti, sakartvelos budget, care este apatare, gauhti, costul, realul, 500 milioane lari. 500 milioane lari.